ბერძნები საქართველოში. ამ სახელწოდების წიგნის წარდგინება საქართველოს ეროვნული არქივის პავილიონში გაიმართა. გამოცემა მე-19 საუკუნის მეორე ნახევარსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოში ეთნიკური ბერძნების ცხოვრებასა და საქმიანობას ასახავს. წიგნი ეროვნულმა არქივმა გამოსცა. პუბლიკაცია, რომლის ავტორია ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების თანამშრომელი ნინო ბადაშვილი, მოიცავს ფოტოებს, წერილობით დოკუმენტებს, რუკებსა და არქიტექტურულ ნახაზებს. მასში აღწერილია საქართველოში ბერძნების ცხოვრება, ბერძენი მეწარმეების საქმიანობა და დიპლომატიური ურთიერთობები საქართველოს რესპუბლიკასა და საბერძნეთის სამეფოს შორის 1918-1921 წლებში. ღონისძიება ეროვნული არქივის გენერალურმა დირექტორმა თეონა იაშვილმა გახსნა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, წიგნში წარმოდგენილი დოკუმენტები, რომელთა უდიდესი ნაწილი პირველად გამოქვეყნდა, დაცულია საქართველოს ეროვნულ არქივში. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გამოცემაა, რომელიც კი ეროვნულმა არქივმა მოამზადა, ეს გახლავთ ერთი ძალიან დიდი პროექტის ნაწილი, რომელიც ითვალისწინებს საქართველოში ეროვნული უმცირესობების შესწავლის საკითხს. შესულია სრულიად ისეთი განსაკუთრებული და მრავალფეროვანი მასალა, ძირითადად ეს ქრონოლოგიური საზღვრები მისი გახლავთ მე-19 და მე-20 საუკუნეები, ეს არის ის დოკუმენტები, რომლებიც ბერძნებთან დაკავშირებით ყველაზე ნაკლებად არის შესწავლილი და შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საზოგადოებისთვის მიგვეწოდებინა მთელი ის ინფორმაცია. ეს არის ერთი მხრივ ჩვენი, ასე ვთქვათ, სამეცნიერო პროექტი, რომელიც ითვალისწინებს გარკვეული ტიპის დოკუმენტების შესწავლას, ხოლო მეორე მხრივ არის ერთგვარი მიმართულების გახსნას სამეცნიერო თუ არასამეცნიერო საზოგადოებისათვის და მიწოდება შესაბამისი საბუთებისას. ვფიქრობთ, წიგნი საინტერესო იქნება იმ მკვლევართათვის, მეცნიერებისთვის, ვინც ეთნიკური საკითხით არის დაკავებული, ნეოგრეცისტებისთვის და ზოგადად ამ საკითხით დაინტერესებულ პირებისთვის. ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და ამავე დროს ძლიერ ამაღელვა საქართველოს ეროვნული არქივის მიერ მომზადებულმა ამ პუბლიკაციამ. ჩემთვის, როგორც ბერძენისთვის და როგორც საბერძნეთის რესპუბლიკის ელჩისთვის საქართველოში, ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტიპის გამოცემები, რომელიც საქართველოში ბერძნების მოღვაწეობას ეხება.